7 აპრილს მართლმადიდებელმა სამყარომ ხარების დღესასწაული ზეიმა. ეკლესიური მოძღვრების თანახმად ამ დღეს ყოვლადწმინდა მარიამთან ერთად მთელ კაცობრიობას ეუწყა, რომ მსახიერმა ღმერთმა ადამიანი სიკვდილისა და ცოდვის სამუდაო მტყუებისთვის ვერ გაიმეტა და ეშმაკის მონობისგან მისი გამოხსნა გადაწყვიტა. სახარების მიხედვით მთავარანგელოზ გაბრიელს მარიამ ღვთისმშობლისთვის უხარებია, რომ მისგან იესო ქრისტე ძე ღვთისა იშვებოდა. ხარება 12 საუფლო დღესასწაულთა შორის ერთ-ერთია. ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია ამ დღეს ფრევლის განსაკუთრებული სიმრავლით გამოირჩეოდა. ხარების დღესასწაულზე საზეიმო წირვალოცვა ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანე მაღავლინა. ეს იყო არა მარტო ხარება ედა ღვთისმშობლის მიმართ, არამედ მთელი კაცობრიობის მიმართ, რომ კაცობრიობა, რომელიც მოყოლებული ადამ და ევადან ჯოჯოხეთის ტყეობაში იმყოფებოდა, მას მოევლინებოდა მხსნელი მაცხოვარი, რომელმაც, როგორც ვიცით ჩვენ, გამოიხსნა მთელი კაცობრიობა ჯოჯოხეთის ტყეობიდან, შემოსრა ბჭენი ჯოჯოხეთისანი და კაცობრიობას ჯვარცმისა და აღდგომის მადლმოსილებით მომადლა მარადიული, შემოსა მარადიული სიცოცხლის მადლმოსილებით. სწორედ ხარების დიდი დღესასწაული, დღესასწაულს აღნიშნავს დღეს მართლმადიდებელი ეკლესია. გილოცავთ მრავალს დაგასწრებულ ფალმაგათმა ხარების დღესასწაულის დიდი მადლი შეგეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. გილოცავთ მრავალს დღესასწაულის დღეს. დაგასწრებულ ფალმაგათს, ბედნიერებს და კარგად ყოფნას.